უფრო ძვირდება და ძვირდება, არაფერი არ აიაფსება. ყველაფერი სიძულეში მიდის, არ შეიძლება პირიქით უნდა დავაიაფოთ ყველაფერი. ხალხმა შეძლოს ყიდვა და ხორცი უნდა ღირდეს 12 ლარი, ძროხის ხორცი. ორის ხორცი უნდა ღირდეს 10 ლარი. ძალიან ძვირია მოსახლეობაში, ესეთი ძვირობა არა ყოფილა საერთოდ. ყიდველები არია? ვაი მყიდველებს, საწლები მოდიან, ზოგი ძვლებს აყიდულობს, იგრევე ცოდებიან ხალხი, ნეტა ფერმანკულეს უყელას იქნება დაურიგდებოდა. ხორცი არის ძალიან ძვირი, არ უნდა იყოს ესეთი ძვირი.